დღევანდელი მოცემულობით ზოგადად მოდის სფეროში არც ისე მარტივი პერიოდია. თითქოს ხელოვნება სადღაც მეორე ადგილზე გადავიდა, იმიტომ რომ დღეს იმდენად მართავს მარკეტინგი, კომერცია, რომ ხალხი კარნახობს დღეს დიზაინერებს თუ რა უნდა აკეთოს შემოქმედმა. ადრე ეს ყველაფერი პირიქით იყო და იყო ძალიან ინდივიდუალური ეს მოდა, ყველას თავისი კოდი ჰქონდა. დღეს კიდე მოთხოვნილებებიდან გამომდინარე, მე მაქსიმ ხა დღევანდელ მოდაზე რო ვლაპარაკო, დაკანონებული უკანონობა, ანუ აი სრულიად კანონს დაუმორჩილებელი ჩაცმის სტილი, ვისაც რა ამოიცნებს სტრის საილს რო ვეძახიან, აი რაღაცა მოიცვა 9 ზომი დიდი, 7 ზომი გრძელი, გაძრა, მაგრამ ეს უკვე სტილად არის დაკანონ, რაც მე დიდად არ მხიბლავს, მაგრამ მე ვინ მეკითხება ერთი ჩეულებრივადა. ნახე, ეს არის ელემენტარული მარკეტინგული ხრიკები იმისთვის, რომ ადამიანს თქვა სხვა ფერი შესთავაზონ, სოფლიო მასშტაბით იწება რომელიმე კონკრეტული ფერის ეგრეთ წოდებული გაპიარება. იმიტომ რომ თუ თქვა კარგა კანისფერი პიჯაკი ან წვანე მოდელი რამე რომ შენის იყიდო აუცილებლად. დღეს ყველაფერი გახდა, რა ვიცი, კომერციის მსხვერპლი. ასე რომ ცოტა გვიჭირს ძალიან შემოქმედ ადამიანებს, იმიტომ რომ ზოგჯერ მგონია, რომ დიზაინერიც არ არის საჭირო. იმდენად სოფლიო მასშტაბით პიარდება, ვთქვათ, განიერი მხარი, დავიწროებული წელი, ან უფორმო ქვედა ბოლო, ან კონკრეტული ფერი, რომ არ ვიცი, ზოგჯერ მგონია, რომ საერთოდ რა საჭირო ვარ. თუმცა ალბათ დღესდღეობით ადამიანებს მაინც ძალიან უყვარვარ და მოწონთ ის ხელწერა, როგორც ვაწვდით თუნდაც ამ კონკრეტულ მოცემულობას, რაც ძალიან მოდაშია. ძალიან დიდმა დიზაინერებმა დატოვეს ცნობილი მოდის სახლები. ეს რა პროცესია? იგივე რაც, ანუ ეს ის პრობლემა, რაც დღეს დგას. თუ დიზაინერის ნამუშევრები არ წერს იმ შემოსავალს და პირიქით პროცენტულად ზემოთ არ მიდის, აი საკმაოდ ისეთ სერიოზულ გენიოსებს აი ეს ძალიან ჩვეულებრივად ემშვიდობებიან, რაც რა თქმა უნდა ძალიან სამწუხაროა, თუმცა არასდროს არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ მოდა ეს ბიზნესია და ხელოვნებისთვის კეთდება მაღალი მოდა და მას ყავს რაღაცა 1.1 მომხმარებელი პროცენტი, 1% და ნუ ეს ფეროც კარგია, რომ დღემდე უჭირავთ მოდის სახლებს და არაუქმებენ საერთოდ, თუმცა მგონია, რომ ესეც წარსულს ბარდება ნელ-ნელა. აი მაგალითად ეხლა არის ადამიანი, რომელსაც გარკვეული მაგალითად მკერდი ან რაღაცა აქვს ისეთი ლამაზი და დიდი, ხო? და ზოგი ადრე ისე იცავდნენ, რომ დაფარავდნენ. ეხლა ისე იცავენ, რომ ძალიან თვალში უტრირებულად აი თავარ აქცენტს მიგატანინებენ იქ, ხო? აი ეს რა არის? ცირა ეს არის ახალი კულტურა, ახალი წესები, შევიყვაროთ ჩვენი თავი, ისეთი როგორიც ვართ, ხეული მიგვიყოს ადამიანებმა ისეთები როგორიც ვართ. ეს დღე დადგა უკვე, ამ მოცემულობაში ვცხოვრობთ. დღეს შენ ადამიანს ვერ ეტყვი, რომ იცი რა არის, ეს არ გიხდება, იმიტომ რომ წონას გმატებს, ანუ რასაც ადრე პირდაპირ ვსაუბრობდით, როგორ დავმალოთ, როგორ დავავიწროოთ სილუეტი, ამ თემებზე დღეს უბრალოდ არ საუბრობთ. იმიტომ რომ ადამიანი დღეს თვითონ წვიტავს რა და როგორ ჩაიცვას და როგორ წარადგინოს თავისი პერსონა.